ბიზნეს გაერთიანება საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაცია ქვეყანაში არის ოფიციალური სოციალურ-ეკონომიკური პარტნიორი მთავრობის და ზოგადად ჩართულია ქვეყნის ეკონომიკურ პოლიტიკაში. ჩვენი ასოციაცია თანამშრომლობს 2014 წლიდან Toyota Cen Tegeta-სთან და ამის მთავარი მიზეზი და მოტივაცია ჩვენი კომპანიების გახლავთ ის, რომ ზოგადად Toyota-ს ბრენდი არის ყველაზე საიმედო, ხარისხიანი და რაც მთავარია, სანდო. სწორედ ეს უპირატესობებია სხვა ბრენდებთან მიმართებაში, რატომაც ჩვენი წევრი კომპანიები და ბიზნესი ფართოდ გამოიყენებს Toyota-ს ბრენდის ავტომანქანებს თავიანთ საქმიანობაში. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ვრცელდება მის ერთ-ერთ მოდელზე, Toyota Corolla-ზე, რომელიც მუდმივად არის მოთხოვნადი მომხმარებლის მხრიდან, არის განსაკუთრებული. ვინაიდან ბევრი ბრენდი ვერ დაიკვეხნის 50 წლიან ისტორიას და აქ მხოლოდ ერთი მოდელი, რომელზეც მოთხოვნა არის მუდმივი და ეს მოთხოვნა მუდმივად იზრდება შესაბამისად. ამდენად შეიძლება ვთქვათ, რომ Toyota Corolla ის არის ბესტსელერი და ეს მოდელი განიცდის მუდმივ განვითარებას და სრულყოფას, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და არსებითი მომხმარებლისთვის. და ზოგადად რომ ვთქვათ, ამ კლასის მანქანებში Corolla-ს ნამდვილად ალტერნატივა ჩვენი აზრით არ აქვს.